მდგომარეობის კანცელარიაში მიმდინარეობს მინისტრთა სხდომა, მინისტრთა კაბინეტის სხდომა, ჩვენ პირდაპირ ეთერში გთავაზობთ ირაკლი ღარიბაშვილის განცხადებას. Ამის ფონზე გვაქვს საკმაოდ სოლიდური მაღალი ეკონომიკური ზრდა. იანვარში კონდა 8%-ზე მეტი და თებერვალში 5.8% იყო ეკონომიკური ზრდა. Ანუ საერთო შეზონელი საშუალო მაჩვენებელი გამოვიდა 7.1%. Раз радкому да ძალიან მესამებელია და მით უმეტეს იმის გათვალისწინებთ რაც ხდება სოფლიოში ომები და უამრავი გამოწვევა ამაზე მოგვიანებით მოგახსენებთ კიდე დამატებით რა თქმა უნდა ეს არის ძალიან სერიოზულ მიღწევა ასევე მინდა გითხრა ძალიან მოკლედ რომ თუ რამ განაპირობა მნიშვნელოვანი პოზიტიური წვლილი რამ შეიტანა ამ მაღალ ზრდაში მშენებლობა საფინანსო სექტორი ვაჭრობა ტრანსპორტი ტურიზმი ყველა მიმართულებით არის მაღალი აქტიურობა დაფიქსირებული. Მეორე მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რაც მინდა საზოგადოებას გავაცნო, ეს არის ინფლაციის შემცირება. Მოგესალმებათ, რომ ინფლაცია იყო და რჩება გამოწვევად, დღეს მთელ მსოფლიოში არის მაღალი ინფლაცია, ამერიკაში, ევროპაში, ევროზონაში, შარშან მაგალითად ორნიშნა ინფლაცია დაფიქსირდა. ევროკავშირის წევრ ქვეყნებში იყო 20-25-30%-მდე გავიდა, მოლდოვაში 18% იყო ინფლაცია. Ამ დროს ჩვენმა პატარა ქვეყანამ აი ამდენი გამოწვევების მიუხედავად მოახერხა რომ შარშანი იყო პიკზე ყველაზე მაღალი ზრდა ინფლაცია ჰქონდა 13% წლის ბოლოს ჩვენ შევამცირეთ 9%-მდე ინფლაცია და ახლა უკვე მარტში 5.3% არის ინფლაცია რაც რა თქმა უნდა არის ძალიან დიდი პროგრესი თითქმის 2.8% არის პროცენტული პუნქტი არის შემცირებული ინფლაცია წინა თვესთან შედარებით ასევე მინდა კიდევ ერთხელ განმარტოთ თუ რას ნიშნავს ინფლაციის შემცირება ჩვენი ხალხისთვის. Ეს რა თქმა უნდა ავტომატურად აისახება ინფლაციური წნეხის შემცირება აისახება სურსათზე, ტრანსპორტზე, მედიკამენტებზე, ფასებზე, ყველაფერზე აისახება ბუნებრივია. Ეს არის შედეგი ჩვენი ერთობლივი მუშაობის, მეგობრებო, ჩვენ ამის თაობაზე გასულ შარშან დავიწყეთ მუშაობა მედიკამენტებზე, შევძელით და დავაკერით, შევამცირეთ ფასები მნიშვნელოვნად. 60-80% შევამცირეთ ფასები მედიკამენტებზე. Შემოვიდა ასე რეფერენტული ფასები და ჯამურად 200 მილიონი დოლარის ეკონომია ნახა ჩვენმა ხალხმა შარშან. Ასევე ჩვენ დავიწყეთ კარგად მოხსენებათ მუშაობა იმპორტიორებთან საწოვის ფასების შემცირების თაობაზე. Ქონდა წარმატებული მოლაპარაკებები და საწოვის ფასები შემცირებულია. ამანაც რა თქმა უნდა შეასრულა თავისი როლი. Და მესამე მიმართულება ეს არის სურსათის ფასები, რაც რა თქმა უნდა ჩვენს მოსახლეობას ჩვენს ხალხს აწუხებს. Ამ მიმართულებითაც ჩვენ ქონდა წარმატებული მოლაპარაკებები პირველ ეტაპის, ახლა უკვე ეკონომიკის სამინისტრო ძალიან მალე წარმოადგენს კანონპროექტს, აქედანაც გადავაზღვევთ, ამ კანონის მიიღებითაც გადავაზღვევთ, რომ სამართლიანი წესები არსებობდეს ბაზარზე და ეს ყველაფერი ჯამში აისახა შემცირებულ ინფლაციას. 5.3% გვაქვს ჩვენ დღეს ინფლაცია, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან სასიხარულო. Ეს უნდა შევინარჩუნოთ, ამას შედება გაგრძელება ამ მუშაობას, გვჭირდება ჩვენ მაღალი ეკონომიკური ზრდა, დაბალი ინფლაცია გვჭირდება. Transparency გვჭირდება მშვიდობა და სტაბილურობა. Მესამე ძალიან პოზიტიური ინფორმაცია ასევე რაც მეტად მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის არის მიმდინარე ანგარიშის დეფიციტი. Ეს იყო გამოწვევა და შარშან გარდა იმისა რომ ჩვენ ქონდა უპრეცედენტო მაღალი ეკონომიკური ზრდა და ასევე დასაქმების მიმართულებითაც ძალიან სერიოზული გამოჯობესება ჰქონდა, ბოლო ორ წელში შეიქმნა 220-ზე ახალი სამუშაო ადგილი. Ამის მიუხედავად, ამის გარდა, მიმდინარე ანგარიშ დეფიციტის ისტორიული მინიმუმი დაფიქსირდა 4.1%, რაც რა თქმა უნდა არის ძალიან მნიშვნელოვანი. Თითქმის 6.3%-ული პუნქტით გამოჯობესდა მუშაობისთან მიმართებით დეფიციტი მიმდინარე ანგარიშის. Ასე რომ ეს არის ძალიან სერიოზული მიღწევა. Საბოლოო ჯამში მე მინდა კიდევ ერთხელ შევაჯამო შარშანდელი წელი და წელს მიმდინარე სიტუაცია. საზოგადოებას მინდა ვუთხრა რომ ჩვენ შარშან ქონდა პირდაპირ უცხოური ინვესტიციების ისტორიული მაქსიმუმი 2 მილიარდზე მეტი იყო FDI-ის მაჩვენებელი. ჩვენი ქვეყნის რეზერვები დღეს გვაქვს ისტორიულ მაქსიმუმზე. Დეფიციტი მიმდინარე ანგარიშის არის ისტორიულ მინიმუმზე როგორც მოახსენეთ. Მთლიანი შიდა პროდუქტი, მთელი ქვეყნის ეკონომიკა ასევე არის ისტორიულ მაქსიმუმზე. ერთ მოსახლეზე გადაანგარიშებთ ასევე არის ისტორიულ მაქსიმუმი, $8000-მდე იქნება წელს უკვე. Უმუშევრობა და სიღარიბე გვაქვს ჩვენ ისტორიულ მინიმუმზე მეგობრებო. გრძელდება ფასების შემცირება მედიკამენტების სურსათზე, საწვავზე. ჩვენ ასევე ქონდა პირველადი საუბარი პურის მწარმოებლებთან და გვაქვს მოლოდინი რომ მათგანაც იქნება შესაბამისად მოხდება ასახვა
Kuilis pastebze, vineidan, tapixe zalim, mișnovani kleba, și să vorbim despre mohte, asa hua, puris pastebze, sami stau baze, batoni utașamugia, ugue, esau bratavis, ascultam, darși, omușave, zarmo brez, da, guaus moduni pozitivuri. Trianu bași mi-mi da, gitratrum, sagma od pozitivuri, moduni mi-au obsels, ce una se vei, mi-au obsersuri, scurli, proiecte vizi dați căba, srogorii țari, anaglii sporti și neblubă vizi dați căba, țel s-o gândar u davuți și neblubă, și am odgomaze, ase aeroporti sunt martule, bidu acușen, seriozul gegmarum, țel s-o rizbolom de mă vahtinut, proiecte vizi, ahari proiecte vizi, și gereba, tam ușoveba, ce am gaus interesirom, este ti sau gătsu aeroporti cu regiun și ahari aeroporti romeliți, ori sami țeli dați de bar mașindes, este ți ramdeni mi-a se un milion dolari investiția zgulismops, aeroporti, porti, atunci când avem zeldeba infrastructura, zebișene bloba, da, hesebi, scurip, zebișene bloba, spir da periclimă, bonus, da, ma TVT, ascult, da, bustau se economicul zdas, izet, magal economicul zdas. Ai sari șueni, moludi nebi, uahlovesi, amerci, da, moldinuți lebi zgan lobași. Turizmi, uahroba, șene bloba, țarmoi, ba exporti, vădem martule, bidgaus, seriozuli, progresi, da, acolo mi-am dat amdeni vesit cu ceveho, am hoila prișina ciune bistuis, rari sa ciru, da, usilebeli. E sa araperi ari klima, tu argo klima, ce-mi și dobă, da, stabil dobă, cu ega nași. Me da să scrieși avu nici nechide vărt că romzali ar tuli gumar eva am sopliu și Europa și mi-e vorbim sopliu, mi-e da să lebi și ca să tigam în ceva. Ar copila, ucraini și rațcă de bau, că dau trobu, mi-e arce de bau, bravo, da. Ucraini, teritoriul este din ațel, 8% din metiu, că da se uliari, poligonat, tam im din areops, cam în adgurebeli, omi, calachebi, sopliu, raionebi, sordeba, mița asta. Tam și în cerebeli ar avea nerealis. Amit o iz gegma rat se arsebeu de chuens cina de ucrainizație iz gegma de poligonat, meuri poligonat de acțiune iz gegma, gegma, chuens îmi trebuie să rat că unde ce-au urat chide vârte. Ramdeni medrisin, poliția da gawa. Poliția zi tau dam schmeli. Gasut, hodam nah, kadrebi, ertertma, anarchistma, rogore srula, poliția, molotovis cocktail. Anu, am adamens, ganzra huli, kondă, poliția lis, soțla datua. Mie gama uitat cu ce impoziția. Amas, arabis, aropatievit. E sares mi-u rebeli. Citeli hazi romezec, ce mi-u kemit u compromisu. Asta vet cu inahe, sa zgodam naharom, gegma iho, garcile vet purtuli, mat gegma iho. Udmiu chaos iz date sua, atunci s-a bumit zani mat iho. Destabilizația ce unicu ehnis, helis polibis, da la dobre uzeti șețula, raz rat kmo unda, arabis argamovi, da argamova, raci va anarchisteps da mat mir, mat instructoreps, nemi da și vă spun, cu asta sunt zgodul, naha, băut, grez, gândul, bași. E sa da mie nebiule, m-am zadebuli, mi-e stuis rom, m-am hotarit cu provocație, bis, provocație, bi, poliția ze taudas mebi, dar atunci când ai cu el perialis, tu asa cinu, ha, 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 ghide vert, ha, rom, am ismizani, gați de bitru, șors minu ali eho, magra maldoba, ghide vert, poliția, s-a hnăț pe dat gazalian, tchicet, cam oacine, si zilierit, da, gunie ribați. Ideea este că mi-a dat cu arom, aes degradire boli, opoziția romelicaris, absolut de Helmut Sarului, tu vin meci ne andegi badres, aim sicete, zras meci am otvori, că te dreu bas, ima strumeti, sa bi se musa voli, na hoćem na halkma. E sare se este sordat, este degradire boli, extremistul e opoziția. Matarunda trum, că e ca naș ihos, magale economicuris, da, ihos mșuidoba, ihos stabiluruba, cu el a prețat rom, șeții rom, s-a gutar cu ochi, s-a gutar cu ochi, s-a trăiba, dar asta e ce unii halki s-au trăiba. Amitom, mi-mi da poeta sutra, zarian, capiu drum. Trebuie să credeți plebaris, mulțumesc de bisima gleze, mtkice de gas, da, țelire de gas, ce un vinar ce unept, și dobas, stabil urubas, magal economic urzdas, da, am gzaze ce un vera vin, ver, ce guți n-am de ghiba. Es mi-da utramat. Mitom, es are spirit da peri. Ce e runul interesebi, agadis, e sar ce e halkis interesebi, ce e cuernis interesebi, ta bun ibrio ce e nam brzola și uknebi tu compromis. E sme nu da kide vrt kmetko. Ratka unda miu rebelie, e srat smohda, kategorot miu rebelia, unda da isađu skuela, vinc, aris, asit kod, brade burda, hile buli, policia ze, tau da sme sakmeși. E sar miu rebeli. Sartu te etiram minat tkvarom, še vaksinu kuelas. Magarit Amerikis, și te mușta de pe jați muhtă, capitolul ăsta lăsat dros, od chiadamiani adgilze ikna liquidere buri.
ადგილზე მოკლეს 4 ადამიანი, რომელიც შეიჭრა კონგრესში შენობაში. Ჩვენთან თურმე ნორმა, რომ ეს ანარქისტები შეგვეშვა პარლამენტის შენობაში, თურმე ნორმა არის, რომ ცეცხლი გაუხსნან პოლიციას მოლოტოვის კოქტეილებით და პოლიციამ არ უნდა იმოქმედოს. Ეს გარ უნდა დაუჭიროთ არავინ, არავინ არ უნდა დავსაჯოთ და ამ ანარქისტებთან ქაოსის დამთესურებს ქვეყნის მტრებს მიუწევთ საშუალება, რომ ქვეყანაში შემოიტანონ არეულობა. Ამას რა თქმა უნდა ჩვენ არ ვიზამთ. Ამერიკაში გიხსენებთ, რომ რამდენიმე ასეული ადამიანი იქნა მხილებული. Მრავალი ათეული წლით გაუშვეს ციხეში. 4 ადამიანი ადგილზე მოკლეს. Ევროპის ქვეყნებში თქვენ ხედავთ რა წდება ევროპაში, რომ როცა საქმე ეხება უსაფრთხოებას, სტაბილურობას, მან უკომპრომისო ბრძოლა მიდის. Ჩვენ ასე სუფთა ჩაატარა პოლიციამ ღონისძიება, არავინ არ დაშავებულა რეალურად, მაქსიმალური სიფრთხილით მოვეკიდეთ. Და ამას ეხლა დღეს გვეუბნებია, რომ თურმე მოუტოვეს კოქტეილს, რომ ისვრის ვიღაც ანარქისტი, ანარქისტები და ქვეყნის უშენებენ პოლიციას, თურმე ამაზე უნდა დავხუჭოთ თვალი. Ეს რა თქმა უნდა არ მოხდება და კიდევ ვიმეორებ. Კანონი აღსრულდება ყველას მიმართ, რა თქმა უნდა, ეს უნდა იყოს დაფუძნებული მტკიცებულებებზე და ჩვენ არავის უსამართოდ არ დავშვით. არ დაგვიჟია, არც არავინ არ დაიჭება. Აი ეს მინდა რომ მეთქვა. Ჩვენ გვინდა და გვინდა ახლა დამშვიდება, საზოგადოებრივი შედება, მშვიდობა, სიწყნარე, მეტი სამუშაო ადგილები, მეტი კეთილდღეობა შეიძლება და ეს იკეთები რაც ჩამოთვალე, ეს არის ჩვენი მთავარი ამოცანა. მეტი პროექტების შენებლობა და მეტი განვითარება. დიდი მადლობა.